ამ ვფიქრობ ეს ფილმი არის ძალიან მოკლე ხელით ღირსებაზე. ადამიანზე, რომელიც ვერ შეგუება უღირს ხოვებას. ჩემი გმირი ცდილობს, რომ თავის ოჯახი შეკრას, გამთლიანოს. დაშლილი დედა საბერძნეთში, ძმა თევსაჭერზე მუშაობს, მამა სავარძელში ზის. ამ კაცზე წადებოდა ყველაფერი აბსოლუტურად ჩვილის ციხეში ჩაჯდო მან ის რომ ოჯახი დაემგა და მეუღლე გვერდით არ ყავდა. მთელი ფილმი თითქოს აი ესეთი დინამიკა აქვს ძალიან საინტერესო. თი ყველა გმირის ბუნება მე მგონი იკვეთება მთელი ფილმის მანძილზე. ფილმზე მუშაობა საინტერესო იმიტომ იყო რომ ლეონ თუთხერიძე არის რეჟისორი და ამაკივა რომ ვარ ერთ-ერთი პატარა რგოლი ამ დიდი ჯაჭვის რომელიც ეს გადაგონილია დაფაზეთ საზღვართან. მინდა იმ პროექტიანს მომთელი ცხოვრება თავზე რომ მიჭირო, მაინც ვერ გააკეთე. რამდენ სიხტიანა? ბევრს. ძალიან მეუშოთი ყო. მაინც ჩორტი დავარქე მაგ პერსონაჟს, იმიტომ რომ რაღაცა ისეთია და ე რაღაცა ჩაგესა იქ ამბავი და მოერა იმით არის გამორჩეული რომ თავის საქმეს ამ პირველი ფესტივალი იყო ჩვენი სან სებასტიანის ფესტივალი, მოქცეს სინის პრიზი. ეს არის პრიზი ძალიან საინტერესო აქვს მიღებული ისეთ რეჟისორებს, როგორც არის ინარიტუ, სპილბერგი და ასე შემდეგ და ძალიან საპატიო პრიზი აღმოჩნდა ჩვენთვის. ამის შემდეგ ჩვენ ვიყავით ვარშავის კინოფესტივალზე, ესეც არის აკლასის კინოფესტივალი. შემდეგ ჩვენ მოხვდით ლოს-ანჯელესის ფესტივალი არის ესეთი აზიური ფილმების ფესტივალი. და ამ ფესტივალზე ჩვენ მოგვცეს გრან-პრი,